როკ ინდუსტრიაში სასიხარულო ტენდენციები ფიქსირდება. თითქოს ლეგენდარული ჯგუფები შეთანხმდნენ და საზოგადოებას ახალ ნამუშევრებს ერთმანეთის მიყოლებით სთავაზობენ. 6 წლის პაუზის შემდეგ ლეგენდარულმა ავსტრალიურმა კოლექტივმა AC/DC ალბომი Power Up გამოუშვა. 15 წლის შემდეგ კი მძიმე მეტალის შემსრულებელი ჯგუფი System of a Down-ი მუსიკალურ ინდუსტრიაში დაბრუნდა და ორი ახალი კომპოზიცია Protect the Land და Genetic Humanoids გავრცელა. 4 წლის შემდეგ კი ბენდი მეტალიკა ახალ ალბომს გამოუშვებს. ამის შესახებ კოლექტივის ლიდერმა ლარს ულდიხმა გამოცემა Rolling Stones-თან ინტერვიუში განაცხადა. მათ რიცხვს მალე ეპოქალური ჯგუფი Guns N' Roses-ით შეუერთდება. ჯგუფის გიტარისტმა Slash-მა გამოცემა Cleveland.com-ის ინტერვიუში განაცხადა, რომ ბენდი ახალ კომპოზიციებს 2021 წელს გამოუშვებს. მისი განცხადებით კოლექტივის ბასისთან დაფ მაკეგენთან ერთად რამდენიმე ტრეკზე უკვე იმუშავა. April 25 წლის ყველაზე მთავარი კინომოვლენა 2021 წლის ოსკარების დაჯილდოების ცერემონიალი გამართება. ახლახანს კი ინფორმაცია გავრცელდა, რომ დაჯილდოებაზე მხოლოდ ის ვარსკვლავები იქნებიან დაშვებულნი, რომლებსაც კორონავირუსის ვაქცინა ექნებათ გაკეთებული. მთავარი ისაა, რომ ყველანი დარწმუნებულები ვიყოთ უსაფრთხოებაში. აღნიშნული რეგულაცია შეეხება ნებისმიერ ადამიანს, რომელიც წითელ ხალიჩაზე გაივლის, ნათქვამია ინსაიდერის განცხადებაში. ცნობისთვის ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ადამიანებში, ვისაც ფილერი აქვს გაკეთებული, მოდერნას ვაქცინამ შესაძლოა მწვავე ალერგიული რეაქცია გამოიწვიოს.